ჩვენ უფრო სობას მე არ ვიცი ხა იქ რა ხდება, მაგრამ ფაქტია, რომ ცხირპირიში და ყველაზე მთავარი მობილურები წაგვართვეს ხალხო, რომ ვრეკავდით ხალხაზე და იმაზე. მობილურები ყაჩაღური თავდასხმა იყო ნაცმოძრაობის და პოლიციის მხრიდან. ვაცხადებ სრული პასუხისმგებლობით. აქ მოხდით, ანუ ახაშენში არიგებდნენ წინა საარჩევნო ბირკებს, წეღან ერთი გამოვგლიჯეთ, იქ ჩვენ იმას იჭერდნენ ქართული ოცნების. მე მაპატიებ ხელავთ ხარდამ ჩვენ კოორდინატორს ართმევდნენ და იქ მიუსწარით და აქ რომ მოვედით ამ ტოპიკში კი ვიფიქრე რომ ტოპიკში არ შევიდა მეთქი რომ რამე არ მოხდა ეს კი რომ ზუსტად ის მოხდა რასაც ველოდი და ეხა არ ვიცი მანქანები მოდიან ალბათ ეგენია ესენი ვინც გაიქცნენ ესენი დაგესხნენ ასე რომ გარბოდნენ კი ბატონო რომ გარბოდნენ არიან ნაციონალური მოძრაობის წევრები გვაგინებდნენ, ნუ არ ვიცი, მე ესეთი სიტყვები ცხოვრებაში არ გამიგია, ოცნებას ჩაგიკლავო და ნაოპერაციებში მირთხეს წიხლები და მე რა ვიცი, შოთიკო, ანუ ჩემთან თათ ვიცი, იყო შოთიკო გაიგდეს, ეხლა თუ გადაიღებთ კარგს იზავ და ხო ძღოლი რა იყო? პოლიციამ ჩამოიარა და ეგეთი რაღაცა რო რაღაცა ფაქტები იყო კონკრეტულად რაღაც მოხდა ჩამოვედით ამ ფაქტებთან დასახმარებლად მოსახლეობასთან რაღაც ბავშვის თემა იყო მე მგონი ქიცის ყველა რაღაცა გარდაიცვალა რადგან ბავშვი აქ საკითხებთან დაკავშირებით შემდგომ მოხდა ესეთი რაღაცა რომ რაღაც შესაბამის დოკუმენტაციას არიგებდნენ სოფლებში ჩვენი წარმომადგენლები და ჯერ პოლიციამ გააჩერა რაღაც გაურკვეველ მიზეზის გამო ჩხრიკის ოქმი შედგა იქ ადვოკატიც იყო შენი წევრი შესაბამისად რეალურად რა ფერი არ არსებობდა გამოუშვეს მე ესე მოხდა რომ კიდე ამდაგვარი ფაქტი აქეთკენ იყო რა რაღაც დაყვებოდნენ ვიღაცები და მოვედით აქ რა გასარგებლოდ რა რაში იყო საქმე რატო დაყვებოდნენ მანქანები ამ დროს უცბად რაღაცებს რო ვარკვევდით ამ თემასთან დაკავშირებით ესეთი რაღაც მოხდა რომ ვიღაც პიროვნებები სავარაუდოდ ალბათ ჩვენი ოპონენტები ნაციონალური მოძრაობიდან და შესაძლებელია ალბათ სავარაუდოდ ეგ უკვე ადგილობრივებს უფრო ეცოდინებათ ვინები იყვნენ სახეებზე თავს დაგვესხნენ რა შედეგი ეს არის რა დასაცხრე დავინახეს კრიმინალური პოლიცია რომელიც მიდიოდა და რომ დაგვინახეს სტრაფად წავიდნენ და ნუ შესაძლებელია მე ხა დავადასტურო სახეზე კონკრეტულად არ ვიცი მაგრამ სავარაუდოა ის რომ ალბათ პოლიციის თანამშრომლებს შესაძლებელია არ ვიცი ხა მე სახეზე არ ვიცნო ფორმა არ ეცოთ და ახლა გამოდინა ხა ალბათ უფრო ეცოდინება ადგილობრივებს ვინები იყვნენ სახეზე და ასე შემდეგ. იმიტომ რაღაც მე მგონი ვიცნობ. როგორც დავაფიქსირეს, ეგი ეს იყო რაღაც გაერთიანებული რაღაცა მთელი ბატალიონი ხალხისა. ხელში რაღაც ჯოხები თუ რაღაცები ეჭირათ. ესენი როგორც თვალში მახსოვს, როგორც აკავორმა, ვიცი რომ ეს იყო ნაციონალებისა და აი პოლიციის თანამშრომლების გაერთიანებული რაღაცა. ხო, ზონდერები თუ რა ვიცი რა დავარქვა. ხო, რაღაც ეგეთ შემა. ამა ის. კაი, დიდი. კაი, გამოცხადნენ. ეს მათხოვებს, ეგონათ რამე სიპოვდ მე შეგნი. აი ესეთი პოლიცია და ნაცნობი. ეგ ხდება ნაცნობი.